Mogi sal mebit. Oy. Ძალიან ძიმე წუთები მაქვს. მაგრამ ბედნიერი ვარ, რომ ხედავ ასეთ სიყვარულს ჩემი შვილის მიმართ. გლდანში, სადაც უამრავი პაციენტი და ავამტყოფი მყავს. ჩემო გლდანელებო, ჩემო ავჭალელებო, მუხიანელებო, ერთი ქალაქის ბოლოდან მეორე ქალაქის ბოლოში რომ მოდიხარ ჩემთან გასასინჯად, ესე იგი ჩემი გჯერა თქვენ და ამიტომ მოდიხარ და მე ასე თუ ისე ვამართლებ იმ თქვენ დობას. ეხლა დამიჯერეთ, ვინც მე მიცნობს, არასოდეს ჩემი შვილები არ მიქია მეგობრებთანაც კი, იმიტომ რომ ე ჩვენ ოჯახში არ იყო ტრადიციად. მაგრამ დღეს რომ ხედავ ასეთ ბედნიერ სახეებს და ჩემ ნიკას ასე რომ ესალმებით, ასე ესიყვარულებით, მე არ მაქვს უფლება რომ არ ვაქო ჩემი შვილი, იმიტომ რომ ის ნამდვილად იმსახურებს. აი გამომსვლელებმა აღნიშნეს, რომ ბობოქარია შეუპოვარია ძალიან ისეთი ნიკა ბავშვობიდანვე, პირველი კლასიდან, მეორე კლასიდან ყოველთვის იყო სიმართლის მხარეზე. ყოველთვის ჩემი მეუღლის დედა რაჭველია და კისლაუცკიდან იყო და კისლაუცში სახლი ჰქონდა და ბავშვები ხშირად კი არა, ყოველ ზაფხულს იქ ისვენებდნენ. ნიკას მარტო არ უშვებდნენ ქუჩაში, იმიტომ რომ ნიკა იცავდა იქაც საქართველოს თავის ტოლებთან, იმიტომ რომ აუგს ვერ იტანდა და მერე მშობლები ჩემი სიდედრის კარებთან იდგნენ, რომ ეს ბიჭი რას აკეთებსო. ასეთი იყო ნიკა ყოველთვის. როდესაც მე დადგა მომენტი, რომ რა პროფესია უნდა აირჩიოს ნიკამ და ალბათ თქვენც გებადებათ ეს კითხვები ჩემს მიმართ მშობლისათვის, რომ ასე თუ ისე ცნობილი ექიმი ვარ, რატომ შენი შვილი, რატომ შენმა შვილმა რატომ არ გააგრძელა გზა შენს მიერ გაყვალული, ეს ხომ მისთვის ადვილი იყო. მაგრამ მერწმუნეთ ხალხო, მე 73 წლის კაცი ვარ და 46 წლის სტაჟი მაქვს კარდიოლოგიაში. მე პირადი ცხოვრება არ მქონია. არ მქონია, იმიტომ რომ დღე და ღამე ვიყავი სამსახურში და ძალიან ძიმე ავამტყოფები მაშინ, სად იყო ასეთი აპარატურა და ასეთი ოპერაციები, მაშინ გამოცდილებით ვკურნალობდით ავამტყოფებს. მოგლეთ. და რატომ ვამბობ ამას? მე ვიფიქრე, ჯობია ნიკას მივცე განათლება და ნიკა მაიყვანოს თვითონ ჩემისთანა და უკეთესი ექიმი, თქო. მაგრამ შოკირებული დავრჩით, როცა ნიკამ გადაწყვიტა პოლიტიკაში წასვლა და მაშინ, როცა ყველანი გარბოდნენ იცით ის მომენტი და მე დღეს ბედნიერი ვარ, რომ ნიკამ სწორი გადაწყვეტილება მიიღო. მათთან ერთ სვიტყვი კიდევ არ მალაპარაკებს, ხომ ხედავ? ერთ სვიტყვი კიდევ: გლდანელებო, ავჭალელებო, მუხიანელებო, ენდეთ ნიკას, აირჩიეთ ნიკა და თქვენ დარწმუნდებით, რომ თქვენ ოჯახს ღირსეული მეგობარი შეემატება, რომელიც გაგრძელებს საქმეს. და ამავე დროს იცით რა მიხარია? მიხარია ის ნიკა მეგობრობს
Shalva Natelashvili's bichtan, Beka Natelashultan, Kalbatoni Burjanadze's bichtan, Anzor Bitsadze'stan da Magas, AES aris, Khvalindeli Sakartvelo, Khalkhno, Khvalindeli da Gisurobt Qela Zarmatebebs, Endet Nikas, Airchiet Nikas.